გამარჯობა, მე ვარ ანი. დღეს მეხუთე კლას ჩაკეტარებ სახვითი ხელოვნების გაკვეთილს. დღევანდელ ჩვენი გაკვეთილი იქნება ფერზე და ფორმაზე. ფერი ეს ძალიან მნიშვნელოვანია სამყაროში. ხო წარმოიდგინეთ, რა არ იყოს ფერი. როგორი იქნებოდა სამყარო, რაღაცა მოწყენილი და უინტერესო, ხო? ამიტომ ფერის მეშვეობით ჩვენ ძალიან ბევრ ამას შევეცნობ, ძალიან ბევრ ამას აღვიქვავთ. ვოდი დღეს რა ვქნათ ეცეთ, აი ესე ფერებით. ჩვენ ხო ვეცეთ რაღაც ფერები, ძირითადი, შედგენილი, კონტრასტული. აი ამ ფერებით და ფორმებით გავაკეთოთ კომპოზიციები. ამისათვის მე წინასწარ სახში მომამზადე, იმიტომ რომ გამშრალიყო, აი ესეთი 6 ფერი. ეს ფერები უკვე თქვენ იცით რომლებიც არის, ეს არის ძირითადი ფერები, ყვითელი, ლურჯი და წითელი და შედგენილი ფერები, იასამნისფერი, ნარინჯისფერი და მწვანე. აქ ცოტა რაღაცები დავარხვე და ნუ ცისფერი გავაკეთე, არა უშავს, იმიტომ რომ სამაგეროდ ზეთ დავდებთ მერე ნარინჯისფერს. ახლა რა მინდა გითხრათ კიდევ? ფერი თავიდანვე ფერი არ იყო 7 ფერი, როგორც მე ჩვენ ვამბობთ, ხო? 7 ფერი გვაქვს, ხო? სამი ძირითადი ფერი, შედგენილი ფერები, კიდევ კონტრასტული ფერები, ეს კი უფრო მეტი გამოვიდა, მაგრამ მეკეონებით 7 ფერი, რომელიც ცისარტყელა ფერებს რო ვეძახით. როგორ მოხდა ეს? ეს იცით ვინ გააკეთა? ეს გააკეთა ისაკ ნიუტონმა, რომელმაც სხივი, სინათლის თეთრი სხივი გაატარა ესეთ პრიზმაში, მინის პრიზმაში და ის აი ესე დაიშალა. ხან არ მეგეკცევიათ ყურადღება, აი წყალზე ხდება ესე. აი სინათლის სხივი თუ ეცემა რაღაცნაირად წყალს ან გუბეს, აი იქ არის ხოლმე ესეთი ფერები. ცისარტყელაც იმიტო ესეთი, ხო? ამიტომ მოდი ხა რა გავაკეთოთ. მე მაქვს კიდე ესეთი ფორმები გამოჭრილი და ჩვენი მის მიხედვით თან ცოტა ემეთ რო გავეხსენოთ. წითელზე რა შეიძლება დავდოთ, ხო? კონტრასტული და უშოთ მწვანე. თუ ნარინჯისფერი. მოდი დავდოთ მწვანე სამკუთხედი. მე აქ გამოჭრილი მაქვს ეს ყველაფერი. და მწვანე სამკუთხედი. აქ გვაქვს მწვანე, რა ფერი დავდოთ აქ? მწვანეზე შეგვიძლია დავდოთ წითელიც. წითელი ესეთი ოთხკუთხედი გვაქვს შეგვიძლია. არა, იქნებ ყვითელზე ჯობი, ან ლურჯ, ან იასა. აი ლურჯზე მომწონს, მოდი დავდოთ ლურჯზე. რაღაცა ძალიან მოუხდა ამ ლურჯს. რაღაცაებიც შეგვიძლიათ დაარღვეთ. აი და კიდე ნახეთ რა არის ყვითელი მრგვალი. სად დავდოთ? აბა, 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 მე მომწონს აქაც და აქაც. აბა რომელი? მაგრამ აქ უფრო მომწონს, თუ აქ დავდოთ. არა, აქ დავდებ, კარგი. მაინც ყვითელთან, იმიტომ რომ ცასთან ასოცირდება. ეხლა დაგვრჩა ჩვენ კიდე რომბი გვაქვს, ასე გვაქვს ოთხკუთხედი ფორმა, სამკუთხედი, მრგვალი, რომბი. რომბი გვაქვს ლურჯი. სად გავაკეთოთ ლურჯი? მწვანეზე, იასამნისფერზე, ყვითელზე? აბა სად ჯობია? ყვითელზე მომწონს, მწვანეზეც. აი თითქმის ყველგან მომწონს, აქაც მომწონს. მაგრამ ჩვენ კიდე გვაქვს დავუშვათ იასამნისფერი, აქ ხო არ იყოს და ეს ასეთი. არა, გავაკეთოთ მოდი მწვანეზე. მწვანეზე გავაკეთოთ. და კიდევ გვაქვს იასამნისფერი. ესეთი ლურჯისგან და წითლისგან მიღებული. აქ ცოტა თეთრიც არის, იმიტომ რომ ცოტა ღია იასამნისფერია. და დავდოთ აი ესე თუ სწორად შეგვიძლია, შეგვიძლია ესეც დავდოთ აქ. და კიდევ გვაქვს აი ესეთი რაღაც. ეს მე მომეწონა და იმიტომ წამოგიღეთ. ეცი რა არის?
ეს არის აი ეს რო გამოვჭერით მზე დაგვჭა ესეთი ფორმა რომელიც ამას როცა ვამზადებდი ესე ეგდო და ეგდო ესე აი აქ და მე რო დავინახე ეგდო ცოტა სიტყვაიდო ეს რო დავინახე მომეწონა და ვიფიქრე დავტოვოთ ესეთი ფორმა აი რატო არა რატო არა ჩვენ მოგწონს, მოგწონს გავაკეთოთ, ამიტომ გეუბნებით, თქვენ რაც მოგეწონებათ, დატოვეთ. არ არის არანაირი მასე არ ჩდება ჩარჩოში, რომ მაინდა მაინც ესე უნდა იყოს. როგორც თქვენ გინდათ, ისე უნდა იყოს, აბატონო. ჩვენ გვაქვს აი ესეთი ერთი ნამუშევარი. ფერის და ფორმა, ფერი და ფორმა თან ცოტა კონტრასტული ფერებიც გვაქვს, ხო? ანუ ეს არ არის გარდამავალი ფერები. Art monatesav esen es ari upro eset nakhat rogor chans rogori kontrastulia kho rato imetara upro qetrat ganskhavdeba ertmanetisakan ekha chven gavaketot kidev erti namushevari esetive ogond ak uko gvak იგივე აღოთ არა გეომეტრიულ ფორმებზე გვაქვს აქ ლაპარაკი აქ გავაკეთოთ აი ესეთი ჭურჭლის ფორმა მივცეთ ესეც ფორმა ყველა ჭურჭელს თავის ფორმა აქვს ხო ამ ჭურჭელს აკეთებს ადამიანი არა კერამიკოსი ხო აკეთებს ამ ჭურჭელს და თავის ფორმას აძლევს ოჰა ეხა აქაც ესე გვაქვს, აქ გვაქვს სამი, აი აქ ზუსტად გვაქვს სამი ძირითადი ფერი, ნახეთ. და გვაქვს სამი შედგენილი ფერი, ესე იგი სამი ძირითადი ფერი, წითელი, ლურჯი და ყვითელი. მწვანე იასამნის ფერი და ნარინჯის ფერი, ეს როგორი ფერებია? მიღებული ფერები. ეხა ეს დავდოთ ესე და ვითამაშოთ ახლა ამ ფორმებით როგორ. ლურჯი, რაზე დავდოთ? ყვითელზე? კონტრასტი არის მისი ყვითელი, დავდოთ ყვითელზე. იასამნისფერი რაზე დავდოთ? ნარინჯისფერზე, კი ბატონო, მაგრამ ესე ხო არ დავდოთ სიგანეზე? შეიძლება. ყვითელი დავდოთ ლურჯზე. წითელი დავდოთ მწვანესე. ხო? მწვანეს რაზე ვდებთ? რაღაცა ჭადრაკივით გამოგვივით, არა? და მწვანეს აქ და დაგვრჩა ერთი, რომელსაც დავდებთ აი აქ. ნარინჯისფერს, იასამნისფერს. ესეთი სახალისო აპლიკაციას ავით გამოგვივით და უბრალოდ ეს ყველაფერი წინასწარ გაფერადებულია. თქვენ თუ გაქვთ ესეთი ფერის ფურთლები, შეგიძლიათ პირდაპირ გამოჭრათ თუ არა ეს. ეხა დავაწებოთ. იცით რა ვიფიქრე? რომ აქ ესეთი მინდა რა ვქნა, არა უშვით. კარგი, ზოგან ესე, მაგრამ აინც ესე ჯობია შუაში, ხო? ძალიანაც ნუ აურევთ. კიდევ არის რაიცი ფერსაც და ფორმასაც ხო იცით რა აქვს თავის მოძრაობა და თავისი რითმი აქვს ამიტომ ძალიანაც არ უნდა გავერთოთ რაღაცა არსებობს ადამიანში ესეთი ქვეცნობიერი რაღაცა რომელიც კარნახობს რა როგორ უნდა გააკეთოთ ძალიანაც ნუ გავერთობით რაღაცას ყური დაუკდოთ ხო აი ეს რაღაცაში რომ მოვექცეთ რომ თუმცა ესეც შეიძლება და ესეც გააჩნია როგორ ხასიათზე ხართ კარგი აქ ეს გავაკეთოთ ცოტა ხანერეთ მინდოდა მაგრამ არ ხშვს ცით როგორ მინდოდა რომ ესეც შუაში მოხვედრილიყო მაგრამ არ ხშვს ესეც შეიძლება აი ესე. ეს ყველაფერი რაც ახლა მე გავაკეთე, თქვენ ალბათ იცით უკვე ეს გაიარეთ და წიგშიც გექნებათ. ეს ძალიან კარგად აისახა ფერების ბორბალზე. აი ნახეთ როგორ არის ეს ფერების ბორბალზე, სადაც არის კონტრასტული ფერები, სადაც არის ძირითადი შედგენილი კონტრასტული და კიდე გარდამავალი ფერის სპექტრი, ხო?
ამ ბორბალს ქვია ზუსტად ფერების ბორბალი, იმიტომ რომ აქ არის ფერი თავის კონტრასტით, გრადაციით და ასე შემდეგ. ეს ბორბალი სწორედ როგორც გითხართ, ნიუტონის მერე გაჩნდა, თორემ მანამდე არ იყო ამდენი ფერი. Magalitat Leonardo's ქონდა მარტო წითელი, ყვითელი, მწვანე, ლურჯი და თეთრი და შავი. Მაგრამ ერთადერთი რაც მინდა გითხრათ, მანამდე სხვა გამოჩენილი ადამიანები ბევრი იყო, ვინც აი ფერზე მუშაობდნენ, ბევრი მეცნიერი იყო ესეთი და ერთადერთი რაცაც რაშიც ისინი ემთხვეოდნენ, შემდეგ იგი მოტებოდა ფერები. ეს იყო სამი ძირითადი ფერი: წითელი, ყვითელი და ლურჯი. ნიუტონთანაც, ლეონარდოსთანაც, ერთი და ერთი, ერთით გოეთესთან, გოეთეც ფერზე მუშაობდა ფერს, გოეთესთანაც იყო ერთი. ეხლა მე გვინდა გაჩვენოთ. Ახლა ნახეთ, აი ესე აქ რა გავაკეთეთ ჩვენ, გავაკეთეთ ფორმა. აი კარგად წესიცით როგორ ის არის, გარდა იმისა რომ ცოტა სახალისო საჩვენებლათაც, როცა გინდა ვინმეს კარგად აჩვენო რა არის კონტრასტი, აი ნუ ესე გავაკეთებთ ხო? წითელზე და მწვანეზე და ფორმასაც. ახლა ჩვენ ნახავთ ამას როგორ აკეთებს ვიქტორ ვაზარელი. აი ნახეთ როგორ არის კონტრასტული წითელი და მწვანე არის ცენტრალური კომპოზიციის ცენტრში. მე როგორ არის იქ ლურჯი როგორ თამაშობს, შავი. ეს არის ზუსტად ის რაც ჩვენ გავაკეთეთ, მაგრამ ახლა კიდე მინდა გავაკეთო ერთი რაღაცა. თუ მოვასწრებთ, აი ნახეთ მე დამრჩა რაღაცები და აი ესეთიც გავაკეთე. ეს არც კონტრასტია და არც გარდამავალი და არც არაფერი, მაგრამ ლამაზია და მე მომწონს. თქვენც შეგიძლიათ თუ მოგრჩებათ რაღაცები ესეთები გააკეთოთ. ეხლა ჩვენ დაგვრჩა ფორმები. ამიტომ თავ ნახეთ გვაზარელი რას აკეთებს. ამიტომ ავიღოთ ეს ფორმები და გავაკეთოთ, ხო? კიდე დაიკარგა ეს წითელი მზე? ამისათვის აი ამიღოთ. დავაწებოთ ასე. სახში თუ არ გექნებათ ფერადი ფურცლები, შეგიძლიათ გააკეთოთ. საღებავით შეღებოთ, ასეთ ჩვეულებრივ ფურცლები შეღებეთ საღებავით, გააშრეთ და მერე დაჭერთ. მე ესე ვქენი, სხვათაშორის ეს ისეა გააკეთებული. ეხლა მე მაქვს რაღაც გეომეტრიული ფორმები. მართკუთხედი, ოთხკუთხედი, მრგვალი. სამკუთხედი. აი როგორ ვეწევდი და ვიპოვე. ორი მრგვალი, რომელსაც ახლა მე ვათამაშებ და აი ესე ჩავსვავ. არ ვიცი როგორ. აჰა, ხმინდა. აი ესე. აი არ მეტევა. ნუ კარგი იყოს ეს არაუშოს. თუ რაღაცა ისე არ არის როგორც თქვენ გინდათ, ჩაიფიქრეთ წინასწარ და ისე არ იქვე შეგიძლიათ რაღაც. აი ეს თავისუფლება ეგ არის, რომ იქვე უნდა გადააკეთოთ რაღაც. ეხლა კიდე მაქვს ერთი ლურჯი, მწვანე დამრჩა რაღაც აქ. ესე თუ ესე. მოდი ესე გავაკეთოთ ხო, რაღაცა რითმი შევქმნათ ამ ფერების და ერთი წამი აბაქრა ფერი გვაქვს. შეიძლება ეს. ა თეთრი გვაქვს, რომელიც ძალიან მოუხდება, მაგრამ თეთრ საღებავით გავაკეთებ. აქ გვაქვს რამე ფერი, არაფერი. აბა ნახოთ. აი ცისფერი. მოვაჭრე ამას, თორე რაღაცა უშნოთ არის, უცბად. მოდი ესე მოვაჭრე და აი. აი ასე გავაკეთებ ამასაც. აი ესე. ესე გავაკეთოთ და ესეც აქ ჩავსვათ სადმე ვერტიკალურად. რაღაც უფრო ვერტიკალური კომპოზიცია გავაკეთოთ, არა? ეს დავაწებოთ. ერთი წამი, პატარებით შეგვიძლია გავაკეთოთ, იმიტომ რომ აქ გჭირდება აშკარად რაღაცა ფერები.
ასე. Ეხა რაც დაგვრჩა, მე ვეცდები, რომ ეს შევავსო შავი საღებავით. Შავით და თეთრით ამ ორი ფერით გავაკეთო. აი ასე იყოს, კარგით. Ამისას ჯერ ავიღებ თეთრს აუცილებლად, იმიტომ რომ არ დაგვესვაროს ფუნჯი და მე რა შავზე გადავიდეთ. Აბა ეს როგორია? Ეს ფუნჯები ჩვენი. Опа. Კაცრავად, არა? Არა მომეღია. Ავიღოთ თეთრი. Tetri, imitorom ere upro gaguadveldeba khoshavze gadasva. Tetrat gavaketot ragatsa natsil. Ai romeli es? Nu iqos es. Tetri. Ai es zoli gavaketot modi. Ai eseti tetri. Ცითრა ეს ისედაც ცირია ფერის ფურცელია და თქვენ შეიძლება ესე ვერ ხედავთ, მაგრამ საკმარისია მე ახლა აქ შავი გავაკეთე, რომ თქვენ თეთს დაინახავთ, ხო სწორია? Კარგი. აი ესეც იყოს და მინდა კიდე ცოტა. აი ეს თეთრი ოთხკუთხედი აქ. აი ესე. ეხლა ძალიან მარტივად გადავალ შავზე და უცბად დაინახავთ თქვენ ამ თეთრს. აი, ნახეთ. ერთი წამე ახავე. მინდა მინდა ჩქარა მოვასწრო. Опа. ცოტა დიდ ფუნც ავიღებ, ხო? გამეთხაპნოს ცოტა მაშინე, მაგრამ ნუ არ აღშვით. აი, ნახეთ, რასაც ხელოვნებოდით, რომ ეხა გამოჩდა შავი, როცა თეთრი, როცა მე შავად გავაკეთე ეს ზოლები. Არა? აი, ეხა ამას დავტოვებ. აი, აქაც ესე დავტოვებ. აშე მელია. არ ვიცი, რა ვიცი. Ratomats ara. Ай, მე ვიღეთ ჩვენ კიდევ ესეთი კომპოზიცია ფერის ხაზის ფორმის. Დან კიდევ ესენიც ხო ნახეთ, უკვე რაც გავაკეთეთ კონტრასტულ ფერებზე. Ხო დავადეთ. ფერები, მიღებული ფერები, კონტრასტული ფერები. Შემდეგ აი ესევე ვითამაშოთ ფერით და ფორმით. Და რა არის ხეს ყველაფერი? ეს არის ფერით გართობა, ფერით თამაში. ითამაშეთ რაც შეიძლება ბევრი, ფორმით, ფერით. აქ არ არის ეს, რომ არ გამომივა, არ ვიცი, არ შემილია, ნიჭი არა მაქვს. ამის ნიჭი აქვს ყველას. ეხა გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე, ჩვენი შემდეგი გაკვეთილი იქნება ფრინველები. გამოგვიგზავნეთ ნახატები დროებით.